Gheorghe Onianii cinastari dacăvebis izolatorși gada iqvanes. Dapatimrebuli advokati Chapidzis sahelobis klinikidan gamoklovebis chatarebis shemdeg gaceres. Kardiologiuri departamentis tsarmomadgenlis ganchadebit Onianii stacionaruli mkurnalobis gagzelebas arsaciroebda. Pacienții Oniani Gheorghe shemusuli aris chvens klinikashi 24 februars ghamis 2 saatze da 35 minutze. Pacient chautarda satanado detaluri klinikuri da laboratoriuli gamoklevebi. Amjamat pacienti stacionaruri mkurnalobis gagzelebas arsaciroebs, mdgomareoba stabiluria. Da 24 februars 15 saatze da 25 minutze pacienti gacerilia klinikit. Gheorghe Onianis ჯამრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება მთავარმა პროკურატურამ გაავრცელა. Პროკურატურის მტკიცებით ექიმებმა დაადგინეს, რომ ონიანს გულის შეტევა არ ჰქონია და მის ჯამრთელობას არავითარი საფრთხე არ ემუქრებოდა. გოგა ონიანი გვიან ღამით საკუთარ სახლში დააკავეს. მოგვიანებით დაკითხვის დროს იგი შეუძლოთ გახდა და კარდიოლოგიურ კლინიკაში გადაიყვანეს. გამოძიება ადვოკატს შინაგან საქმეთა სამინისტროში მუშაობის დროს სამსახურებრივი უფლება მოსილების გადამეტებას, განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის შესახებ მტკიცებულებების ფალსიფიკაციასა და განზრახ უკანონო დაკავებას ედავება. Პროკურატურის მტკიცებით ონიანმა 2011 წელს უკანონოდ დააკავა შპს დაუპრინტის მენეჯერი, რომელიც ქართული ოცნების ლოგოიან მაისურებს ამზადებდა. Გიორგი ონიანმა თავის დაქვემდებარებაში მყოფ პოლიციის თანამშრომელს პატაკის შედგენა დაავალა. თითქოს დავით ჩათირიშვილი უკანონოდ ინახავდა ნარკოტიკურ საშუალებას. Რეალურად კი მსგავსი შინაარსის ინფორმაცია გლდანი ნაძალადევის სამართლოს თანამშრომლებს მიღებული არ ჰქონდათ. Imaue დღეს Gheorghe Onianis organizebit da ușoalo hemzvanelobit, qovelgvari faktobrivi da samartlebrivi saputzulis gareshe, David Chatirishvili dakavebul ikna politsiis tanamshomlebis mier da mas chautarda piradi chreka, tuntsa mas raime sakhis narkotikuli sashualeba ar aghmovachda. Miukhedavot imisa rom aset situatsiashi David Chatirishvili gantavisuplebuli unda qopiliqo dauqovnebuliv dakavebidan, Gheorghe Onianis bzanebit igi ukanonot ikna gadaqvaneli gdani nadzaladevis samartlos administratsiul shenobashi. Დღეს განმარტება გააკეთა გოგა ონიანის წინააღმდეგ აღძრულ საქმეში დაზარალებულად ცნობილმა დავით ჩათირიშვილმა. ჩათირიშვილის თქმით, მის დაკავებაში სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული ონიანი უშუალოდ მონაწილეობდა. Კანონით დამაკავეს, წამოყვანეს გდანი ნაძალადევის მილიციაში, სადაც ბატონმა ონიანმა შემოყვანა თავის კაბინეტში და შემდგომი მოხდა ესეთი რამ, რომ მან დადო ფერქაღალში გახვეული მარიხუანა და მითხრა ესეთი რამე: შენიც რაც მოგივა და რაც მოხდა. Მე გაურკვეველ ვითარებაში ვიყავ, იმიტომ რომ რაზე დამაკავეს თვითონ ისეც არ ვიცოდი გარკვეულად. Რომ ვკითხე რა ხდება მეთქი, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, მან მანახა გარკვეული კლიპი, რომ აი შენი დამზადებულია ეს და საფრთხე შეექმნა ქვეყანას. Გოგა ონიანის ადვოკატის განცხადებით, პროკურატურის მიერ წარდგენილი ბრალდება უსაფუძლოა. მალხაზ ველიჯანაშვილის თქმით, მას ონიანის უდანაშაულობის დამამტკიცებელი დოკუმენტაციაც აქვს, რომელსაც სასამართლოს წარუდგენს. Прокуратурის განცხადება არის აბსურდი და ტყუილი, იქიდან გათვალისწინებით, რომ საერთოდ ნარკოტიკის ჩადებაზე გიორგი ონიანი ბრალდებული არ არის. Ანუ ჯერ ეს არის პირველი და ყველაზე მთავარი ტყუილი. Რაც შეეხება იმას, რომ გიორგი ონიანი ამის შესახებ, რომ მასზე აგროვებდნენ ძალის გამოყენებით მტკიცებულებს, ქმნიდნენ ამ მტკიცებულებს და ხალხს აიძულებდნენ ჩვენების მიცემას, ამას დაკავშირებით უამრავი განცხადებაა გაკეთებული. Როგორც ადვოკატები უკვე ვაგროვებთ იმის მტკიცებულებას, რომ ის არის უდანაშაულო, ამ ესევე იმის მტკიცებულებს ვაგროვებთ, რომ ის არსად მიმალვას არ აპირებს და ის პერიოდულად ამ ყველაფერს საუბრობდა და არსად არ გაქცეულა და ამას წარმოადგენთ წინასას ახვედ ღონისძიების დროს პირველი წარდგენის ხდომაზე. Გოგა ონიანი გუშინ ღამით საკუთარ სახლში დააპატიმრეს, სადაც გვიანობამდე ჩხრეკა მიმდინარეობდა. ამოღებულია ონიანის მეუღლის პირადი კომპიუტერი და მეხსიერების ორი ბარათი, ასევე დაკავებულის პასპორტი. ჩხრეკის დროს ინციდენტიც მოხდა, როდესაც გოგა ონიანის მამას სამართალდამცველების სახლში არ უშვებდნენ. თავად დაკავებული მის დაპატიმრებას სამომავლო საქმიანობას უკავშირებს. იგი თვითმართველობის არჩევნებზე ვაზისუმლის მაჟორიტარად აპირებდა კენჭისყრას. ვაზისუმლაში ვაპირებდი კენჭისყრას მაჟორიტარად. Da, როდესაც ეს გაიგეს, ყველა ჩემი თანამშრომელი დაიბარეს, საშინელ დღეში ჩააგდეს და სთხოვეს მათ, რომ დაეწერათ ჩემზე რაღაც სისულელეები.